გამჭვირვალობა. გამჭვირვალობა არის, როდესაც საზოგადოება ჩართულია, იცის რა ხდება მის ქალაქში, მის ქვეყანაში. ეს არის მისი ფუნდამენტური უფლება. ხშირად ხდება ისე და ჩვენს ქალაქშიც ხდება, რომ სამწუხაროდ საზოგადოება არ არის ბოლომდე ინფორმირებული. ამას ვერ ვიტყვი ყველა, მაგრამ მასიურად არ არის ინფორმირებული. არ იცის, როგორ მოითხოვოს, თქვათ, რაღაც გარკვეული ისინი მათთვის საჭირო ინფორმაცია, რომ მეტ ინფორმაციას ფლობდეს არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. აი, ფოთი რადგან თვითმმართველია და საერთოდ ყველას აინტერესებს, თქვათ, ადგილზე როგორია ბიუჯეტი, ხარჯვის ნაწილი განსაკუთრებით, როგორ იქმნება ეს ბიუჯეტი, ჩვენ ქვნით გადამხდელები, თითოეული ჩვენთაგანი ვართ ბიუჯეტის შემქმნელი, შესაბამისად ჩამომყალიბებელი და შესაბამისად გვაინტერესებს, როგორ იხარჯება ეს ბიუჯეტი. სამწუხაროდ ბიუჯეტის ფორმირების სისტემას ბევრი არ იცნობს, რომ წინასწარ პრიორიტეტებში შეუძლია თავისი განაცხადი შემოიტანოს, შეუძლია მიიღოს, ჩაერთოს ბიუჯეტის ფორმირებაში, ანუ და შესაბამისად უკვე გააკონტროლოს, მონიტორინგი აწარმოს ხარჯვით ნაწილზე. თვითონ მინდა ადრეც აღნიშნე მე, რომ სამწუხაროდ ჩვენს ქალაქში საკრებულოს სხდომათა დარბაზიც არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მასიურად საზოგადოება ჩაერთოს. ბიუჯეტის განხილვა უნდა ხდებოდეს წინასწარ პროექტის განხილვა საზოგადოებასთან, აის ვთქვათ, მაჟორიტარი დეპუტატები ან უბნის დეპუტატები ხდებოდნენ თავიანთ თამომრჩევლებს, მიაწოდონ მომავალი წლის პროგნოზი, მომავალი წლის ბიუჯეტის ფორმატი, ხოლო შემდეგ დამტკიცებაზეც მათ შეუძლიათ, მოქალაქეებს შეუძლიათ ჩაერთონ, იყვნენ დარბაზში, თავიანთი წინადადებები წარადგინონ, ბიუჯეტს ქმნით ჩვენ და თითოეულ მოქალაქეს აქვს თავისი აზრის და თავისი ინტერესის ჩადების საშუალება.